ჩვენ შეგვექმნა საფუძვლიანი ეჭვი კოლეგიის თავმჯდომარის ბატონი ვარძელაშვილის და კოლეგიის წევრის ქალბატონი კოპალეიშვილის არაობიექტურობისა და მიკერძოებულობის გამო. Არის კიდევ პიროვნული ურთიერთობები, როდესაც ეს ამორ მოსამართლეს მრავალი წლის განმავლობაში ძალიან მჭიდრო ურთიერთობა ჰქონდა ბატონი კაგვარამიასთან. ერთ-ერთი მათგანი იყო მისი მოადგილე, როდესაც ის გახლდათ იუსტიციის მინისტრი. შემდგომ იყო მისი მოადგილე, როდესაც ის გახლდათ განათლების მინისტრი. Მეორე მოსამართლე კოლეგიის თავმჯდომარე იყო იუსტიციის მინისტრის მოადგილე წლების განმავლობაში. ისინი იყვნენ ერთი და იმავე პოლიტიკური გუნდის წევრები. შესაძლოა ამანაც განაპირობა.